Ve problemleri bilgavit da günde meçhune bine kolasrom Azerbaycan enerjani başvurbi rastir tulips atkteviyan rekor stavlo ben radost hacirova stavla. Ben Marnulşi bir kavit et trainingse. Can sakit çobra biste sebiz trainingi. O da ilk kartvele bir ayıknen. Sağ brebnen de çün bir basu kabdit. Rasat fikrob. Amdros şemdek çün ya kavit etrom en istavla sajiroa da da bitkob en istavla. Çün etad Marnulşi kartvele kagotulebze şuditve bir aret da amiş şemdek bistavut kartvele ena. Ეგეთი მშობლებიც არის რომ საშუალება არ აქვს რომ ბავშვები წაგიყვანოს ან მარნეულში ან სხვაგან ბევრი ვერ დადის. Мектепте бир ойин hazırlamışlar. Kim daha çok Gürcülünü yaxşı bilsə onu başqa şəhərə aparırdılar gəzməyə uşaqlarla. Ancaq mən bilmədiyimə görə gedə bilməmişdim. Onda mən demişdim ki, özümə mən gürcü dilini daha yaxşı öyrənməliyəm. Skol ismere anı treyning gibi an online treyning gibi davam edirəm. Bavşəbi ertəd visabrut kartuladan kartuladan ertəd Мы садаптиоди ик картул тренингебзе. Ик дамегобрди картвелевтан ერთად და ახლა მყავს 3-4 ქართველი მეგობრები და საუბრობთ ქართულად. Მგონი რომ პირველი რევოლუცია ზუსტად დაიწყო მაშინ 2015 წელს. სათემო ცენტრის გახსნა უფრო ადვილი იყო ვიდრე ახალგაზრდების მობილიზება ცენტრში, იმიტომ რომ ჩვეული არ იყო მოსახლეობა რა, იმაზე ფიქრობდნენ რომ როგორ შეიძლება ორი ახალგაზრდა მასწავლებელი უსასყიდლოდ იმდენ გააკეთონ და დაეხმარონ ხო მოსახლეობას. და ამიტომ მას ჯერ თავდაპირველად ბიჯები დადიოდნენ ახალგაზრდები. მე დროთა განმავლობაში ჩვენ არისთან ერთად გარდა-გარდა ვდიოდით, მშობლებს ვხვდებოდით და მე გვქონდა სოფელში სოფლის კრება, ყველა აღინიშნა რომ გვაქვს სენის პრობლემა, ყველა სერვისი, ყველა მომსახურება არის სახელმწიფო ენაზე, მოსახლეობა მარიცის ქართული და ქმნება ძალიან დიდი პრობლემა. მშობლები თავდაპირველად რა დედები მოდიოდნენ ჩვენთან რომ ჩემი ბავშვის საშინაო დავალების გასაგებად ვერ ვეხმარებიო, რადგან ენის პრობლემა მაქვს და გვეხმარეთო. სკოლაში ერთ კლასში არის 15-20 მოსწავლე და 45 წუთი გაქვს. როგორ შეიძლება სრულყოფილად ასწავლო ქართული, ხო? ძალიან რთულია. რო ბრუნდება სახლში ბავშვები, ხო? აზერბაიჯანული ენოვანი გარემოა. მშობლებთან, მეგობრებთან, ნათესავებთან, ყველგან მშობლიურ ენაზე ლაპარაკობს და იქედან მიღებულ ცოდნას ვერ იყენებთ იმაში,
სასწავლო გარემოში. ჩვენთან ხშირად მოწვეულნი გვყავს ქართველი მეგობრები, ქართველი სპეციალისტები. გადარჩენის ერთ-ერთი ხერხი და გზა ზუსტად სათემო ცენტრებია. Არაფორმალური განათლება, რომ ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება რო ავაშენოთ. Ქართული ენით გავაკეთეთ ყველა კარი. Ne bileyim რომ ინტეგრაციის თავდაპირველად პირველი გასაღები არის ქართული ენა. Უფრო სახელმწიფოობრივად ჩვენ გვინდოდა რომ გავზარდოთ ჩვენი ახალგაზრდები და მერე დაიწყეს უკვე თემის პრობლემებზე. Მერე რეგიონის პრობლემებზე და დაიწყეთ ადვოკატირების კამპანიების გაგეთება, რომ თემში არსებული პრობლემებზე ხმამაღლა ლაპარაკობდით, გადარჩენის გზებზე მსჯელობდით, ფიქრობდით. Გამარჯობა, როგორ ხარ? Მადლობა, შენ როგორ ხარ? Მადლობა, შენ რა ქვია? Მე მქვია დილეკი. Მე მქვია დერია. Შენ რა წლის ხარ? Რამდენი წლის ხარ? Მე ჩემი წლისა 9. Zustan imtinivea ramdenic aris ahali zlitan ahal zlimde zlamde. Aba, romeli eşintüiz uçunabiz sitwa. Bu arada öyle çelşi gayzarda kartulenovaz motkovna. Bevrunma çağabar üniversiteti de bevristüiz ez iğo motivi. Ძალიან უნდათ როცა ხედავენანო ჩვენ გოგოები ვმუშაობთ, მივდივართ სკოლაში, რაღაცას ვაკეთებ და მათვის ოჯახისთვისაც ეს არის კარგი მაგალითი. ძლიდან ახალი ცვამდე. კილიცი არ დაწევ, თარათა დაწევ. კიდევ. Სკოლის დამთავრების შემდეგ ბავშვებს ისწავლეს, რომ კარგად ჩამოაყალიბონ თავისი აზრი. Მაგრამ გაუჭირდება ქართველონოვან ბავშვთან კომუნიკაცია. Mogli. Yani Mogli. Yani gelecekler. Story tatlı Mogli. Kemi mekobrebi Mogli. Ama isini Mogli.